როგორც ვიცით, სახელმწიფოს, ქართული სახელმწიფოს ზნეობრიობის უმნიშვნელოვანესი საყრდენი არის ქართული მართლმადიდებლური ეკლესია. Და ამგვარი ვითარება დისკრედიტაციას უწევს სახელმწიფოს, ქართულ სახელმწიფოს. Ხომ ვერ მეტყვით, მოკლედ, თუ რა ძალები შეიძლება იყვნენ დაინტერესებულები მოვლენის აი ასეთი სცენარით განვითარებაში? Ძლიერ დაამაყურებს დაამაყურებს მარტივად მსახურთ ღვთისმშობლის თავის ნამდვილად არ შეამუნებთ ჩვენი რწმენა, ჩვენი მართლმადიდებლური წამსი და ზოგადად ქრისტიანობა. ღვთისმშობლის თავად ის წარმომადგენელი ამ შემთხვევაში იგულისხმება ეს კრებსითი ნაწილია და იგულისხმება ის დაუძინებელი მტერი ქრისტესი და ქრისტეს მიმდევრისა, მიმდევრებისა, რომელთაც ეს ცხოვრებისეული სიამე სათავეშოთ უნდა და ამდენად ისინი ადამიანს ებრძვიან სწორედაც მერთისგან და მათ პირდაპირ შემიძლია თქვა ხო ჩვენ ვიცით ამის არაერთ მაგალითიდან უკვე დღევანდელი ვითარება ასებითად ამის ნიშნების შემცველია და ამის დამადასტურებელია რომ ზოგადად ვერ იტანენ ადამიანს აი როგორც ხორციელ მოვლენას და ზოგადად სულიერ არსებას რა და ყველაფერი მიმართულია იმისკენ, რომ ადამიანი მოისმოს, ადამიანმა თავი თავად სიცოცხლე თავად მოისწრაფოს. რაში გამოიხატება? რაში გამოიხატება? ძალიან მარტივად შეიძლება მაგის ახსნა, როგორ არის ადვილად შესაძლებელი იმისა, რომ ადამიანმა თავი ჩამოიშავოს. როდესაც ადამიანში კვდება ეს სიყვარული თავისთავად, ესე ღმერთის სიყვარული. ის ადამიანი უკვე ის კარგავს უბრალოდ ყოველგვარ აი სოციალური მოცემულობას, ოჯახის სიყვარულს. ყველაფერი წმენა მასში უკვე კვდება და ესეთი ადამიანი არ მარტივად მართვადია და ასეთ ადამიანის კეთსწრაფვა გლობალისტების გეგმის შემადგენელი იყო. ასეთ ადამიანის ჩამოყალიბებაზე ეს ადამიანი, ეს ჯგუფი კაცობრიობის წერი ძალიან დიდი ხანია ყვაც ამ ასპარეზს. და საკმაოდ შედეგიანად უნდა ითქვას. და ბატონმა ზურაბმა სწორედ აღნიშნა, რომ ესე 96 წელს აი მეკუმენურ მოძრაობიდან გამოსვლა ესე უგრუბლოდ არ მოხდებოდა და ესე არ დაქტოვებდნენ ქართველთ ამ ხრებს. მე მახსენდება მარტივად როგორ გამოუცხადეს ჩვენს მაშინდელ წარმომადგენელთ 1917 წელს იმ მესოულთ, ვინც ამ ვაცხში იყვნენ და აი ამ მოღვაწე ამით მოღვაწეობდა, რომ ავტოკეფალის საკითხები ის საკითხი უნდა გადაწყვეტილიყო ბრძოლა თვითმებრძოლთა კავშირის სახით. ესე იგი მაშინ მოგვეცნებათ სოფლიოში ძალიან აქტუალური თემა იყო მეორე და მესამე დასენების რა, რომლებიც სოციალურ დემოკრატიული ქრისტიან დემოკრატიულს პარალელურად ყვაცდნენ მსოფლიოზე და ამზადებდნენ დიდ რევოლუციას და რევოლუციებს სხვადასხვა, რომელიც მარტო მეფის რუსეთში არ მოხდა რა, ის მოხდა ინგლისში, ის მოხდა გერმანიაში, საფრანგეთში, იმპერიოში სხვადასხვა, იმპერიოში 1917 პირველი მსოფლიოს რომ დაემთხვა. და ძალიან რაღაცა მაგალითები იკვეთება, იმიტომ რომ 17 წელს როცა ჩვენ დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ, აღვადგინეთ ჩვენი დამოუკიდებლობა ეკლესიის ავტოკეფალია და აღვირჩიეთ ამ კრებაზე მოხდა არჩევა ჩვენ უძვირესის და ეს სამშობლოში კათოლიკოსისა ერიონ მეორის იმ დღესვე გადაუწყვიტეს ჩვენს მაშინდელ პატრიარქს კირიოს სასიკვდილო განაჩენი გამოუტანეს და მართალია იმ დროს როცა ეს ეკონომიზაცია და ეს კურთხევა და იმ დღესვე უნდათ მისი სიკლამოთი ჯუფი მაგრამ სხვადასხვაის მაშინ იმარჯვა ქართულმა საზოგადოებამ, ქართულმა ეროვნულმა ძალებმა, ქართულმა პატრიოტებმა და ერთგვარად ეს საფრთხე იქნა აცილებული. მაგრამ ერთის ის თავზე მუხანათურად გამოგვისალმეს, მოგვიკლეს ჩვენ პატრიარქი კირიონ მეორე. დღემდე არ არის გამოძიებული ბოლომდე, მაგრამ ვითარება შემდეგშია. გვარეობს რომ მაშინ ძალიან აქტიურობდა ესე მოგეხსენებათ ღვთისმებრძოლთა საზოგადოება, ესე ვთქვათ, დავარქვათ აი ამ პოლიტიკურ აი ამ ნაციონს, იმიტომ რომ მერე მაგათ შექმნეს ისეთი უღმერთო საზოგადოება და უღმერთო სახელმწიფო, სადაც პირდაპირ ქრისტიანობას დაარტყეს, ხო? აი ამ ჯგუფებში მომზადებული იყო მაშინ ეგზარქოსის მდივანი, რომელიც ჯერ კიდევ მერე პატრიარქობის აღსარტრების შემდგომ კირიონს მდივნად ეგზარქოსის მდივანი ისევ მდივნად ერგებოდა. რამოდენიმეჯერ შეუვარდა ეს პატივცემული დავიდოვი
ეგზარქოსის დივანი, იარაღით ხელში, რათა ის ვერ ეგუებოდა ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის ჩალებში, ჩალებში ის ვითომ თავდადებული მოღვაწე ქრისტიანული ქრისტეს ჯულისა ეს დავითონი. ესე იგი, ის ვერ ეგუებოდა ჩვენს დამოუკიდებლობას, რა. მაგრამ მე ისე მოხდა მოგვიყვეს უცხოეთესი პატრიარქე, რომელიც ეს ჩვენმა ეკლესიამ მაგათვისით უწმინდანად შერაცხა. ხო, ეხლა რა შეეხება ამის პარალელს, ხო? ერთი წლის თავზე 18-ში უკვე დამოუკიდებლობა სახელმწიფოებრიობა მოიპოვეთ, გამოაცხადეთ. ერთი წლის თავზე უწოდა. ან მართალი სწორი შეყოლაფია შედარება, მსგავსად, რომ 90-ში რომ დამოუკიდებლობა ეკლესია მოიპოვა და ავტოკეფალია აღადგინა, 91-ში უკვე სახელმწიფოებრიობა ჩვენ დამოუკიდებლობა გამოაცხადეთ და მოიპოვეთ ასევე დამოუკიდებლობა. ეხლა თანამდები მოვლენა. თანამდები მოვლენა. ეხლა უყურეთ ესე იგი. ერთმა ვიღაც აპირონება ყველას მთელი ერის საჯარო ეს გასაგონად საჯარო განაცხადა, რომ თურმე შეიძლება კრიტიკა ყველასი ამ შემთხვევაში, თუნდაც ეს ადამიანი იყოს ისეთი ადამიანი, ვიდრე პატივსაცემი და მათ პატივსაცემი, როგორც არის ჩვენს უწმინდესი და უნიკალური. ერთმა კაცმა განაცხადა. გესმით? საიდან მოყვა საუბარი? ესე იგი, ერთმა კაცის განცხადება, რომელიც ამ შემთხვევაში მართავს ამ პოლიტიკურ პროცესს საქართველოში, და ეს უნდა გიქრათ, ეს სრული კლასიკური ფორმა ოლიგოკრატიის ესე. დღეს მართავს თავარი წუთისოფლის მსახური რა, ეს ადამიანები რენ დიდრები. დიდართა ფენა. პირდაპირ თქვა რა ქართველებმა მოუყვნეს ისე ამ ადამიანებს ქართული ბურჟუაზია. მე მეტი სიტყვა არ არსებობს. ეს ადამიანები სრული ვაჭრების ფენიდან აღმოცენებული და საიდანაც მოსული, ну, საიდანაც ცოტა ფიქტურია, მაგრამ ყველა მიცი საიდან მოვიდნენ ეს მილიონები და შემდგომ მილიარდები, საბჭოთა კავშირში გრევის შემდეგ, საბჭოთა სახელმწიფო დოლარის დატაცების შემდეგაც მოსული ნაკურდავის საფუძველზე და მათი ფუნდამენტი ნაკურდავია და სწორედ კრიმინალური ჩინები ვიყავით. ხო, ну, ეს დიდი ხანი ცნობილი სიმღერაა, პატრიოტული მეგობრებისა ჩვენი იმფთისა, რომლებიც გლობალისტურ ამ თავის თარგს თელსოფლოს გვახვევენ და მოგვახვევენ, გამიგეთ? და ამ ერთ-ერთი წარმომადგენელი, რომელიც საქართველოში გაამთავრეს, როგორც ცეკა, ხო, გახსოვთ, როგორ გვისვალდეთ ცეკა ცენტრალური კომიტეტის თავი პირველ საქართველოში არიჩეოდა. ხო, ну, რა თქმა უნდა, კრემში იყო. ახლა თეთრსახლში გურჩევენ, გავესმით? ან კიდე თეთრსახლის შემადგენელებია ოპკომები, როგორც ეს საოლქო კომიტეტები, პარიზის კლუბი, პატრიცემული, ესე იგი, ეს სერიოზული მოვლენა, პარიზული კლუბი, რა ქვია, და მეორე ლონდონის კლუბი. ეს პატრიცემული, ვინც ეს სიტყვები განაცხადა, პარიზული კლუბის წარმომადგენელია, მეტყვი, პარიზში აქვს და საფრანგეთში აქვს, საფრანგეთის მოქალაქეა. ხო, ну არ მოსულს ამ ადამიანებს ზოგადად ჩვენი უწმიდესის ავტორიტეტი. რატო ჩვენი პატრიარქის, ჩვენი ეკლესიის ავტორიტეტი? რატო ახლა გეტყვით რა? პირდაპირ აქ პოლიტიკურ ინსინუაციებთან, იმიტომ რომ ადამიანი როდესაც წმენაში მყარ დგას, მას თავის შეხედულება აქვს ნებისმიერ სოციალურ პოლიტიკურ მოვლენაზე. ნებისმიერ ცხოვრებისეულ საკითხზე, იქნება კულტურა, პოლიტიკა, სპორტი და ასე შემდეგ. და ასეთი წმენით შემართული ადამიანი ძალიან ძნელი სამართავია. და ამ გაგებით, თუ შენ ამ ადამიანს ჩამოუშლი ამ წმენას, ჩამოუსული მის სოფხედულობას, წამს ამ უკანასკნელს, მაშინ ის უკვე ჩაოლებრივი ობივატელი, მომხმარებელია. და გადავხედეთ ჩვენს თაობას, ჩვენს საზოგადოებას, ჩვენ გავხდით არა წარმოებლები, არა მეთ მომხმარებლები. ესე იგი, მარტივად ქართველებს და ამ ხმის მანძილზე, რაც რამ ისტორია გვახსოვს, ხო? მომხმარებელი და პარაზიტი არ ყოფილიყო. ჩვენ ყოველთვის შემოქმედებაში ვარ, ჩვენ ყოველთვის ვიბრძოდით ჩვენი კულტურის, ჩვენი თვითყოფადობის შენარჩუნებისთვის და მუდმივ ღვაწლში ვიყავით, ხო? ფიზიკურად, სულიერად და ამავდროულად ომში, როგორც ფიზიკურად ისე სულიერობში. მაგრამ დღეს ყველაზე საშინელი ომი გახდა. ისეთ პერიოდში ვთქვა. ომი პირდაპირ სულიერია, მაგრამ უფრო ვარესი ფორმებით, იმიტომ რომ უხილავი ომი მიმდინარეობს. და უხილავად ებრძვიან ჩვენს ეკლესიას. რომელი ძალები? აი ეს ძალები, რომლებიც ჩვენ, რომლებმაც ჩვენ მოგვიკლეს მაშინ უწმიდესი და აწმინდა უკვე წმინდანად შერაცხული პატრიარქი კირიონ მეორე. ახლა იგივე ძალები არიან, როდესაც ავასენაზე გამოდიან ჩვენს პატრიარქს, ჩვენს წმენის აი ამ ბურთს და ჩვენ ეკლესიის აი ამ თავკას ეომებიან, პირდაპირ ბრძოლას უცხადებენ და მოუგონეს. მე ძალიან მეჭი მეპარება მარტო ვთქვი, მიუხედავად
რაღაცები რო გამოქვეყნა და ამ ადამიანებს ახალგაზრდა მოძღვარი კაცია. მე ვერ მიტყვი, ხო ვერც ერთს, ვერც მეორეს, იმიტომ მართალია ბატონ ნაზურებმა ჩვენ არ ვარ ჩახედული, მაგრამ მე ვიცი როგორი გამძვირვარებით პოვობს მტერი მოწინააღმდეგე ეკლესიისა და ქართული ერის წინააღმდეგე. და აქედან ყველანაირი ინსინუაციები მაგადგან მოსალოდნელია. ეს დიდი ხანი დამუშავებელი მეთოდოლოგია და მეთოდიკაა შემუშავებული სპეციალისტების გავლენით. კი ბატონო, გერიზება. არის ასეთი საკმაოდ ცნობილი დიდი პოლიტიკური მოღვაწე, პოლიტოლოგი ამერიკის შეერთებულ შტატებში, ზიგნერ ბჟეზინსკი, რომელსაც უამრავი ნაშრომი აქვს გლობალისტური ხასიათის შექმნილი. ეს დიდი პიროვნება თავისთავად, ის მეტად საინტერესო კაცია, ისევე როგორც კისინჯერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ჰენრი კისინჯერი. და პირდაპირ აქვს ნათქვამი ჩვენ შევძელით საბჭოთა კავშირის დამარცხება, როგორც იდეოლოგიის დამარცხება. ეს არის ამის ქვეშ უნდა გიგულისხმოთ სტალინიზმი, იმიტომ რომ ხრუშოვიზმი და ბრეჟნევიზმი უკვე აღარ არაფია სტალინიზმი თავისთავად ხაზია. ჩვენ შევძელით კომუნიზმის დამარცხება და ჩვენი მიზნები, ანუ მსოფლიოს გლობალიზაციის გზაზე ერთი მტერი გადავრჩა. ანუ ეს ყველაფერი თავისთავად ხაზია, სათავეს იღებს მას სრულად კონკრეტული პერსონაჟები და პერსონალიები ყავს, ვინც ამზადებს. ახლა ჩვენთან რა შემთხვევით მოხდა, ემეწოდებულ ვარდების რევოლუცია წოდებული სახელმწიფო გადატრიალება, რითარაცხობდას დაუშვათ რითარაცხობდას შევანათის ხელისუფლება, ხო? ანუ მაშინ ბოლომდე ვერ მოხდა საქართველოს სახელმწიფოებრიობის სულიერების ნგრევა და მსხვრევა, ხო? დაჭირდათ აი სრულიად ახალი ჩამოსხმის გახსოვთ რაზე იყო საუბარი ფაქტიურად. ახალი ადამიანი უნდა შეუკვდათ. ახალი ადამიანი რას ნიშნავს, ხო? ესე იგი, ანუ ძველ ღირებულებებს უნდა, ძველ ღირებულებებს მესამე სქესი შევანგენენ ნაწილი. კი, ეს არის. უნდა გავაუფასოთ აქტიურად. მათი მიზანი იყო გაეუფასოვებინათ ჩვენი ასე ვთქვათ ღირებულებები, უმთავრეს ღირებულება რა, ჩვენი ქრისტიანობა, ჩვენი მართლმადიდებლობა იგივე გააბობდა, ხო? ჩვენ ჯვარს ქრისტესთვის, ქრისტიანობისთვის, ჩვენი ტრადიციები, აი დღეს თუ გადავხედავთ ასე ვთქვათ ჩვენს მედიას, რომელიც ყველაფერზე საუბრობს, აბსოლუტურად ყველანაირ ჭორს ავრცელებს, ეს უკაცრავად გამონათქვამდე ჭორბიუროთ არის გადაქცეული ჩვენი მედია ფაქტიურად, ხო? არაფერია, არ საუბრობენ ასე ვთქვათ სულიერებაზე, არ ხდება ადამიანების ასო და იმავე ბჟეზინსკის აქვს ნათქვამი სხვათა შორის. მეტად საინტერესო ნიშნადობრივი მომენტი, რომ ჩვენ ვიბრძვით თქვენი შვილების სულებისთვის. ჩვენ ფაქტიურად მოგტაცებთ თქვენ შვილებს და თუ მოგტაცებენ შვილებს, როგორ უნდა მოგტაცო? ანუ უნდა მოგვიშალოთ აი საყრდენები, ანუ განახლების სისტემა დაგვინგრიეს, დაანგრიეს. ახლა საწარმოებრივ კატეგორიებს ანგრევენ, ხო? და როდესაც ჩვენ შვილებს ახდენ, იცით თუ არამე, არ ვიცი, ძალიან ასე ვთქვათ, ეს არის საქართველოში ჩვენ შეძრა, ხო? ქართული საზოგადოება აი რიტუალურ მოყოლებებს ამას ინახავს. სატანურმა რიტუალურმა. დავარქოთ ყველაფერს დაწესა, ხო? ვიღაცა ეგრეთ წოდებულ ჰელოუნის დღესასწაულებს აზეინებს ბავშვებს. ბავშვები არ არიან გაცნობიერებული ამ საკითხებში. რას წარმოადგენს ეს ყველაფერი, ხო? შესაბამისად, იოლად ეგებიან აი ამ პროვოკაციებზე. ეს არის ასეთი ასე ვთქვათ, ღონისძიებები, სათვითონ ბავშვებს, ხო, ვითომ გარკვეულ ბავშვებს. სინამდვილეში ეს ძალიან ღრმა აზრს ატარებს. იგი არის ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული პოპ თუ როკ მუსიკა, რომლითაც ფაქტიურად ზომბირებას ახდენა ბავშვებისა და ასე შემდეგ. ახლა ფესტივალები გადაწყვეტს არ გაწყვეტილეთ ერთი რეგისტრაცია. როდესაც ჰელოუნზე მიდგება, მაშინ რატო არის ჩვენთან წარმართული ისენიც არსებობს ბერიკობა, მაგალითად, ხო? ფეენობა. ეს წარმართული პანთეონიდან გადმოსული, წარმართული წმენდა გადმოსული დღესასწაულები იყო, სახალხო დღესასწაულები, რომელიც დღემდეც კი მოვიდა. რატო იმას ქართულსა? ხო, ქართულსა, ეს არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ ქართულთან ბრძოლა, ეს არის ზოგადად ეროვნულთან ბრძოლა. როგორც საქართველოსა შეიძლება განსაკუთრებით, ასევე სხვა ქვეყნებში იგივე ხდება, ვთქვათ, რუსეთში ეს უშველებელი სახელმწიფოა, იგივე ხდება ასე ვთქვათ რუმინეთში, ბულგარეთში, ევროპაში, არასოდ ევროპაში, არამედ სოფლში. და როცა ჩვენ ახლა საუბრობთ ფაქტიურად, ჰქონდა ჩვენ გადაცემა, ხო, რომელიც მიუძღვენით ჩვენ ტრამპის არჩევასთან დაკავშირებულ საკითხებს, ხო? ვიმის ხმა ამჟამინდელ პრეზიდენტს ამერიკის? ხმამისა ძირითადად ტრადიციულმა ქრისტიანმა ბრევლმა ნაწილმა, ბრევლისა, რომელიც
tradițiul grebulele, psahiere, romele, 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 საზოგადოებას მოახვიეს თავს, ჩვენი ახალგაზრდები, ჩვენი ახალგაზრდების გარკვეული ნაწილი დღეს კულტივირებას უწევს ფაქტიურად, რა ვთქვია, მატერიალიზმს, აი მებრძოლ მატერიალიზმს და თუკი გამოგვასალეს ჩვენ ახალი თაობა, რომელიც უციგნური იქნება, რომელიც მორღვეული იქნება ეს ნეობრივი სახლდენები, რომელიც ძირითად ფუნდამენტს და ბურჯს წარმოადგენს ჩვენი ასე ვთქვათ სამწმუნოება მაშინ ჩვენ ხელთ დაგრჩება აღარაფერი პრაქტიკულად. აღარც სახელმწიფოებრიობა, აღარც რწმენა, აღარც ღირსება, აღარც პატრიოტიზმი, ანუ ეს ყველაფერი იქნება პროფანირებული, პროფანაციას განიცდის. ანუ იქ დასრულდება და დაესწრება წერტილი ჩვენ სახელმწიფოებრიობას, იმიტომ რომ ჩვენ რამდენხანს ვიცოცხლებთ კიდე, ხო, მეტყვა კარგად ხას ვამბობ, ჩვენ შუა ხანს მიღწევდით განაცხადებული ჩვენი თაობა, ადამიანები ვარ, მოდის ახალგაზრდა თაობა, რომლის სულების დასაპყრობადაც ირჯება, აი თქვა დავარდა სახელად ეშმაკეული, რომელიც სამწუხაროდ დაპატრონებულია დღეს ჩვენ სულიერ, ასე თქვა, სიტუაციებსაც. აი ეს ბრძოლა აქედან მომდინარეობს. სულიერი ბრძოლა. და რაც შეეხება, მე არ შემიძლია, ასე თქვა, შეიძლება თქვენ დასვავთ ალბათ კითხვას, ხო? გამოსწორდეთ